ეს ტრადიციად იქცა, რომ აფხაზეთის და სამაჩაბლოს საკითხებზე ჩვენი ოფისის და ჩვენი პარტიის გარდა არავის რეაგირება არ აქვს. პრაქტიკულად რეაგირების გარეშე დარჩა ჩემი წინა განცხადება აფხაზეთის ხელისუფლების მიერ სირიელი ლტოლვილების ქართველი დევნილების სახლებში ჩასახლების შესახებ. არც ერთი განცხადება ამასთან დაკავშირებით არ ყოფილა ხელისუფლების მხრიდან და სამწუხაროდ უნდა ვთქვა, რომ მედიის მხრიდანაც აღნიშნულმა თემამ დიდი ინტერესი ვერ დაიმსახურა. სამწუხაროდ ჩვენ ხედავთ, რომ ხელისუფლება და შესაბამისად ჩვენი მედია სივრცე დაკავებულია იმით, ვინ გადადგება, ვინ დარჩება უმრავლესობის გუნდში, ვინ წავა, ვინ დაინიშნება, რა მნიშვნელობა აქვს. როდესაც მთელი ქართული ხელისუფლება სამწუხაროდ დღეს ივანიშვილის დაქირავებულები არიან. ადამიანები, რომლებსაც ხელფასის ზემოთ ივანიშვილი თანხას უხდის და აკეთებენ ყველაფერს, რომ მხოლოდ ივანიშვილს ასიამოვნონ. რაც შეეხება აფხაზეთის და სამაჩაბლოს საკითხს, ამაზე არავინ არ ფიქრობს. ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ დღეის მდგომარეობით აფხაზეთში, გალის რაიონში დაახლოებით 50,000-მდე ქართველი ცხოვრობს. ეს ადამიანები გარკვეული პერიოდის განმავლობაში მეტნაკლები სიხშირით გადმოდიოდნენ ენგურის ხიდზე, კურნალობდნენ, ხვდებოდნენ თავიანთ ნათესავებს, ყიდულობდნენ საჭირო პროდუქტს და წამლებს და შემდეგ ბრუნდებოდნენ გალის რაიონში. სტუდენტებსაც კი ჰქონდათ საშუალება ჩასულიყვნენ და მშობლები მოენახულებიათ გალში. უკვე თვეზე მეტია, საზღვარი დაკეტილია. გალის მოსახლეობა მიმართა საქართველოს ხელისუფლებას თხოვნით, დახმარების თხოვნით, იმიტომ რომ მათ უთავდებათ საკვების წამლების მარაგი, სტუდენტები ვერ ბრუნდებიან სასწავლებლებში და მათ პრობლემები ექმნებათ, თუმცაღა ჩვენ არც ერთი სიტყვა ქართული ხელისუფლების მხრიდან ამ ადამიანების დასაცავად ან კონკრეტული ნაბიჯების გადასადგმელად არ გაგვიგონია. ერთი თვეა ჩვენი მოსახლეობა მოწყვეტილია დანარჩენ საქართველოს და ამაზე რეაქცია არ აქვს. აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლება აცხადებს, რომ ეს არის каранტინი გრიპთან დაკავშირებით. თუმცა რა თქმა უნდა ეს ასე არ არის, იმიტომ რომ გრიპის მასშტაბები არ არის ისეთი, რომ მას ერთვიანი ჩაკეტვა საზღვრის სჭირდებოდეს. ჩვენ ვიცით, რომ გალში მცხოვრებმა ქართველებმა საპროტესტო აქციაც კი გამართეს აფხაზურ ადმინისტრაციასთან და ადმინისტრაციის ხელმძღვანელობას მოთხოვეს ენგურის ხიდის გახსნა. სამწუხაროდ ეს ინფორმაცია ქართულმა ხელისუფლებამ, ქართულ მედიას და საზოგადოებას დაუმალა. კიდევ ერთი ფაქტი, რომელიც წინაკვირას მოხდა, როდესაც კიდევ ერთხელ გადმოწიეს ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის მხრიდან. ამაზეც ქართულ ხელისუფლებას რეაგირება არ ჰქონია. მედიაში გავიდა ერთი სიუჟეტი გაელვების მსგავსად და ამით დამთავრდა საუბარი. რომელ პატრიოტიზმზე, რომელ ქვეყნის გაერთიანებაზე, რომელ ქვეყნის აღორძინებაზე ვლაპარაკობთ, როდესაც ამ უმნიშვნელო თემებს მიასე ხარისხოვან მნიშვნელობას ვანიჭებთ? რატომ უნდა ჩათვალოს ან აფხაზმა, ან ოსელმა, ან რუსმა, რომ ჩვენთვის ეს თემები არის მნიშვნელოვანი და მტკივნეული და არასოდეს ამ თემებით არ ვივაჭრებთ, მაშინ როდესაც ჩვენ თვითონ ამ თემებს არ ვაქცევთ იმ ყურადღებას, რა ყურადღებასაც ისინი იმსახურებენ და უფრო გვაინტერესებს შიდა პოლიტიკური კულუარული ჭორები და ბიძინა ივანიშვილის მიერ პაიკების გადანაცვლება? მე მოუწოდებ ქართულ საზოგადოებას და მედიას, ვინაიდან ხელისუფლების იმედი არ ამაქვს, თუ ჩვენ დროულად არ გამოუფხიზლდებით და მთავარ პრიორიტეტად ამ საკითხებს კვლავ არ წამოვწევთ, ნამდვილად საბოლოოდ დავკარგავთ ამ ტერიტორიების დაბრუნების შანსაც კი. ეს ხელისუფლება რა თქმა უნდა ვერაფერს ვერ შეცვლის, თუმცა ის მაინც შეუძლია გააკეთოს, რომ 50,000 ქართველს გალის რაიონში ყურადღება მაინც მიაქციოს და ყურადღების სიტყვები მაინც გააგონოს.
მოუწოდებ მედია საშუალებებს ამ თემებთან დაკავშირებით. გაცილებით მეტი ყურადღება გამოიჩინონ, ვიდრე პოლიტიკურ სკანდალებთან და პოლიტიკურ ჭორებთან დაკავშირებით.